ბავშვი ტირის დენიალ, იმიტომ რომ რატო ტირის? დავარდა. რა? სოსკი. მართალია. აბა შემდეგი უნდა ხო. ორისი გაკეთება შეიძლება. გაკეთება შეგიძლია, мама, ახაბა. ხატა. დახატვა არა ხო? ა? აწიეთ ამ. აბა რა იმალება მანდენი? თაკვი. ჰმ? თაკვი. მართალია. დედამ თავისკენ მიატრიალა ვენტილატორი, რადგან? რატო, мама? ვიდია წითელი. ხო, ცხვირი წითელი რისგან აქ? ზამთარია თუ ზაფხულია? ზაფხული. მართალია, პეშხელი. და ცივა? აბა? მზეა. ანუ სიცივია თუ? მზე. სიცხე. სიცხე. მართალია. რძე გამოილია, ამიტომ უნდა წავიდე სად, мама? საყიდლად. საყიდლად სად, мама? მაღაზიაში. მართალია, ნუ მიბრასტები, мама. თუ წვიმა წამოვა, შეგიძლია მე დამიჭირო და არ დასველდები. რა შეიძლება რომ დაიჭიროდენი? ხუგა. მართალია, ოჩო. თუ სწრაფად არ შეჭამ, სიცხეში დადნები. რა შეიძლება იყოს? თუ დავდნები. რა შეიძლება ჭამდეს ეს ბიჭი სიცხეში რომ მალე დადნება? ა? ბურს. ა? ბურს. პური დნება სიცხეში, мама. არ ფიქრობ ახლა. სიცხეში რა დნება? ყველა ეს ტრაფა ჩვენ რო გიყვარს. ზაფხულში როჭა. რა არის? ჰმ? на на ყინი არ ფიქრობ ახლა რა შეიძლება ცხოვრობდეს აგდენ ფუტკარი კიდე ზიკი ოჩო რა შეიძლება ცხოვრობდეს აქ ჰა ძაღლი მართალია აბა ნახოთ ახლა კიდე საცურაო კოსტუმი მაცვია რადგან რატო мама? წყალში. წყალში. კაი ბიჭი ხო, კი, წყალში რა? იცო? ჟავს. მართალი. კაი ეს არ გინდა. როცა თმა არეულია, შეგვიძლია შეგიძლია მოიწესრიგო? გადაიწიო. ხო. ორი შეგიძლია რომ მოიწესრიგო, мама? სა, წურშხელ. სა? ვა? ცხელი. პუშტი შეიძლება გახსნეს, იმიტომ რომ რატომ დენი? იმიტომ დიდ გაბერა ძალიან დიდი პუშტი. ოჩო, მაგარი ბიჭი ხარ. რა შეიძლება იმალებოდეს დენი? ჰა? დათუნია. კაი ბიჭი ხარ. რა შეიძლება გააკეთო ქუჩაში? ითამაშა. კარგი. რა შეიძლება ცხოვრობდეს აქ? კვერცხი. კვერცხი დევს. რა შეიძლება ცხოვრობდეს მაგრამ? ხე. ხეზე. ხეზე არის კვერცხი, კი, მართალი ხარ. რა შეიძლება ცხოვრობდეს მე? ის არა ქვია ლომი? თუ? დათვი. დათვი კვერცხებს არ დებს, мама. ჩი? ჩიტი. გოგონა გახარებულია, იმიტომ რომ რატო? თევზი დაიჭირო. კარგი ბიჭი ხარ. ბიჭი ავადაა და დედას მიყავს სად? იქიმთან. მართალი. რა შეიძლება ცხოვრობდეს აქ? ბოყი. კარგი ბიჭი ხარ. ზაღლი ყუთს აკიცინებს, იმიტომ რომ რატო? საჭმელი უნდა შეა. ხო და უყრის, ხო?
ეს კონსი არ გეცოინეო მამაში, ამას ცუდი სუნი აქვს ძალიან და ამ გოგოს იმიტომ აქვს ესეთ რეაქცია. ცუცუნს უშვებს გული და ეს არ აა კაი არ გინდა ესეც. რისი გაკეთება შეგიძლია? ურძენი. ურძენია და ის არის რა არის შენ მის караქია რა ქვია. მიწის თხილის. ანუ პურზე რა შეიძლება, რითი შეიძლება გაუსვათ ეს ყველაფერი? პურზენი. რითი შეიძლება გაუსვათ ეს ყველაფერი პურზე? ეს პური ხო არის? რითი გაუსვათ? და? დანით. ცაში რაღაც დაფრინავს, არც პეპელა და არც ჩიტი. რა არის, мама? აი თეთრები როა რა არის? თეთრი ფერის. ღრუბელი. ყოჩი. ვისი აშენება შეუძლია სპილას, мама? სახლის. კარგი. რა სამბობს ბიჭი, ალბათ მომიხდები. რა სამბობს შენი აზრით? გარეთ რას ხედავ? ღამე. ღამეა და რა სამბობს? ღამე რას ვაკეთებ ჩვენ? ვიხედებით. ხო, კაი, ფანჯორა შეიძლება გავიხედოთ და მე ბოლოს რას ვაკეთებ? დაწვეთ. ნანაში, კაი. გოგონა წვიმაში მოყვა. და? და გაცივდა, გაიყინა. გაიყინა და კიდე რა დაიმართა? წვიმაში რა შეიძლება დაგემართოს? დას? დასველდი. მართალი. რა შეიძლება ამბობდეს ბიჭი მამაბა? შენი აზრით? რას ხედავს იქ? ნაძვის. ხო, და რა შეიძლება ამბობდეს? შენ რა სიტყვები? ძალიან რაღაცა რომ მოგეწონება. ადე. თქვი, ვამთავრებთ უკვე, მომიდი. რა შეიძლება ამბობდეს? მაგის. მაგა? მაგარიაო ალბათ, ხო? შეიძლება ამას ამბობდეს, ხო, мама? ლარნაკი გაწყდა, იმიტომ რომ რატო გაწყდა, აბა შენ თუ მიხდები? რატო? მან რა დგას? ყვავილი. ჰა? ყვავილი. ხო, ეს ვინა? აი ეს. ვინ შეიძლება გადმოიგდო ლარნაკი? რო გაწყდა? ფისოს. მართალი ხარ. რა შეიძლება აქ ცხოვრობდეს დენი? თუ მიხვდები, აბა? ციცი. მაგხელა იმაში? კი, შეიძლება ქათმის ფერმას კონდეს. კიდე, мама? სოფელში რა გინახია დიდები რო დადიან კიდე? ქათამი. ძრო? ძრო? კარგი, კაი ბიჭი ხარ.